კეთილს ვატარებ. ეს დეგენერატი იყო, ვინ იყო? არა, ამათგან არ იყო, ერთი დეგენერატი ადგა და მასწავლებლო ორჯერ ოთხი რამდენიაო? სამი მეთქი ვეუბნები. დააჯდნენ, გადაილაპარაკა რაღაცა, აუტყდათ ციცილი. ეს ჩავყლაპე, კაი, არაფერი. ამის მერე იყო და ეს დეგენერატი, ეს ნახევრად მსუქანი. ეს ეს დეგენერატი ადგა და მასწავლებელო 20 წმია ჩორნიდები გადამითარგმნეო. ეს გადამითარგმნეო, გადაუთარგმნე. რა იყო მანდ არ ვიცი 25 შავი დევი მეთქი გადავთარგმნე. ამ დეგენერატმა ამან. რა იყო მან სასაცილო არ დააჩხდე კიდე გადაულაპარაკეს რაღაცა ატეხეს ციცილი ამ დეგენერატმა ამან. მე რა იყო ვიღაცა ადგა ვინ იყო? ხო ვიღაცა ის დებილი კიდე კუჭუხიძე როა ვითომ კუჭუხიძე. ადგა და მოიცა რა თქვა ისა კაპიტანი ტახმაგიდო თუ გაქვს ფილმი ნანახია. არ მაქვს მეთქი შვილო ნანახი მეთქი რა არის მეთქი კასეტაზე მაქვს გინდაო ნახო? კი ვნახავ მეთქი. დასჯდა კიდე გადაულაპარაკეს ატეხეს ციცილი. და ეს დებილი ეს ოროციანი ოროციანი ამას მეტი ჭკუა რო არა აქვს და ვერაფერი რო ვეღარ მოიფიქრე ადგა და მასწავლებელო თქვენი დედა.